Ah, kijk, we gaan het met dat worden. Ik heb het gewoon even als dat met die en dat zo. ეს არის ღარიბაშვილის და თამაზაშვილების კონტროლირებადი ტერიტორია, სადაც პრაქტიკულად მათ გარეშე არაფერი არ ხდება და ჩვენ ვხედავთ, რომ აგერ შუაგულ დედოფლის წყაროში ქალაქის ცენტრში დაახლოებით 30-მდე ტყვია არის ნასროლი, პოლიტიკურ ოპონენტებს ესვრიან ტყვიებს. ეს უბრალოდ წარმოუდგენელი და აღმაშფოთებელია და ეს არის ძალიან სავალალო ფაქტი. პასუხისმგებლობა არის ხელისუფლებაზე. ის ადამიანები, რომლებიც დღემდე ახორციელებდნენ ნაციონალური მოძრაობის ოფისებზე თავდასხმას, დადიან დაუშველები და ამ დაუშველების სინდრომია შედეგი, რომ საღებავების სროლა გრძელდება ტყვიების სროლით. პოლიციაში არ აღმოჩნდა არც ერთი ხელმძღვანელი პირი, რომელიც რაიმე პასუხს გაგვცემდა იმასთან დაკავშირებით, რაც წუხევ ნაციონალური მოძრაობის ოფისზე თავდასხმას უკავშირდება. და გვეუბნებია, რომ ჩვენ უნდა მიმართოთ თბილისში პრეს-ცენტრს და ისინი გაგვცემენ პასუხს. აი, ამ დონეზე ხდება სამწუხაროდ ყველაფრის დეგრადირება ამ ქვეყანაში და სწორედ ამის შედეგია ის, რომ ადამიანები ბედავენ პოლიტიკური ოპონენტების ოფისებზე უკვე იარაღით თავდასხმას. ეს აღარ არის უბრალოდ წიწილებიანი კვერცხების სროლა ან თვითონ დეპუტატებზე ფიზიკური შეხება, ეს არის იარაღით გამოსვლა და იარაღით დაცხრილა ოფისები.